ჩვენ დავბრუნდით კლავ პირდაპირ ეთერში, ჩვენი გადაცემის თემას კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ცვლილებები ქართულ სპორტში და წარმოგიდგენ ჩვენ სტუმრებს, ჟურნალისტები მერაბ მამულაშვილი, ნანა ჩოკორაია, არმაზ მეტრეველი, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და იმისთვის რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმრები და ასევე ჩვენთან ერთად არის გიორგი ჭიაბრიშვილი, საბურთალოს მთავარი მწვრთნელი, მოგესალმებით ბატონ გიორგი. Odna moguiane bit dagi brunde bit cuen, manam de merab sminda da usua pirueli shekitua. Ra gamutsu obis cinashe dadgeba ahali ministri, romosac savaraudo da amtkitsebs parlamenti, kartul sportchi. Sistemis arasebobis problemis problema saatsqdeba, chemi azrit ert-erti me gamodivar safeghburto problematici din Romesat, Svitsno, Svetan și Darebit. Mi-am maxat pretenzia. Sportul este Sahel, Bepsi, Arsebul Vitareba, Argad Vitsno, Bara, Pehburt și Arsebul Vitareba, Șemzile, Sori, Destuqua. Cer ideu, da, Aravinarici, Srodișei, Sleba, Arsebul Sistema, Rodesat, Gundis, tu Sahelburto, Sahel, tu Pehburti, Arsebul Bamatun, Raion și Damugide Bulgaris, Ketil, nebaze da ara sistemaze. Es unda iqos sakhmtsipo programit gatserili da unda iqos ministris tu guvernatoris tu gamgeblis mosagvarebel. Ekhla ministri ro movatsxadia mas am problemtan shechteva moutses. Ise rogorts adre masats mimartaven daufinansebeli rayonis gundebis sarmadgenlebi da ase shemdeg ase shemdeg. Me feghburtis shrilidan gamodivar sima ra printseps unda efuznebodes es sistema ro mozes laparak. Sakhmtsipo programas romelis ar arsebobs. Mă asem goniaro, webhist haos nis dațelea, șota rustaul, magazilevit, naclevit romuan doba, vidre sa hancipo programas. Ata sras, odhmus da tertmețele, da, mokole buli, amaze, midis la barake. Magram, iseti seriozul, mijeluba, midis, rom dascura verga, aketis, da, asta sa ținom gomare uba. Ori, odhmus da tchramet, bodiș, odhmus da tertmețele, șenek, me David Valera, Scharajer, da, e ca sam programa za mușeau. Raușile, schelz, merap. Radas, na, gamo i tanit, rogor, jurnalist. Nu, gasa, gabi, raușile, iho, umebi, da, ube, dureba, da, problema, magda. Ceam și meta, tu nakleba, da, am program, zgahot se leba, șeid leba, me, amaș, da, tu ne buliva. Hoșem, hoș, mesec, stau, leon, ce baro, džerdžerobi, tam zgaz, reba, hdeba, rari, sa cartolus, twist, tundat pe urtia, tundat sporte. Nana, თქვენ ni azrit, ra, ra mizeze bis gamo mohta, ise rom Levan Qipianma, urcelicat nahevarze meti ver gatzlu am postze da shevida zalian did dapirispirebashi ertmanetan sportuli samqaros ramdenime mskhvili segmenti. Ar vici, ger ver gavar ku ekargat es saketxi, magram. Nu, shemdzlia vivaraudo rom es aris Agat adamianure da perispera bidean gamobdinare. Tumtsa tu komitetis sportis komitetis mier tsarmodgenel ase vtkvat ukmaqopilo ebis temebs gadavxedavt. Nu printsipshi aris simartlis martsvali. Igive reformis artsamoqebashi, igive kadrebis sherchevashi. Igive infrastructurile proiecte vis nu practiculat ararsebobashi. Igive Čadrakis vadagebuli es tema Čadrakis federatsiistvis 38 milioni dolaris laris gamoqopistvis nu rats bunebrivia qepianis da sportis aministros migma es saketxi ver gadaqleboda da am tvalsazrisit samistrom albat kargad imushava me ai am bolo chems mier nakhsenab saketxs qvelaze did minusad vutli Levan Qipians anu es problemebi rats ჩამოთვალა თქვა სპორტის კომიტეტმა რაც გაიგო ჩემთვის საერთოდ გაუგებარი ეს ასე ვთქვა ლევან ყიფიანის პიროვნული ფაქტორების გამო ვერ განხორციელდა თუ არსებობს რაღაც ობიექტური ფაქტორები რაც ხელს უშლის ამ ყველაფრის განხორციელებას ვახო ჩვენ ვცხოვრობთ ქვეყანაში სადაც მინიმუმ არ ვიცი რა რამდენი თავი რო დავიზღვიო ვიტყვი მინიმუმ 50 წელი იარსებებს ობიექტური მიზეზები იმისთვის რომ რაღაც არ განხორციელდეს მაგრამ
ესე იგი სპორტის სამინისტროს პირველი პირად რომ ინიშნება ადამიანის ვალდებულია რომ გაწეროს სწორად პრიორიტეტები გათვალოს შესაძლებლობიდან გამომდინარე ის ნაბიჯები რომელიც აუცილებელია გადაიდგას სპორტის განვითარებისთვის ჩვენს ქვეყანაში განსაკუთრებული დამოკიდებულებაა სპორტთან მოგეხსენებათ განსაკუთრებული ფეხბურთთან მიმართებაში პრაქტიკულად რელიგიასავით არის ჩვენთვის და აი ისო ფეხბურთის თემას გავაგრძელებ რაც მერაბმა დაიწყო ამ აი ფეხბურთის უგულებელ ყოფას ხედავდი მე ყიფიანის მხრიდან აი ფეხბურთი გადააყოლეს რაღაც პირად დაპირისპირებებს ეს არ შეიძლება რომ ახასიათებდეს სპორტის სამინისტროს პირველ პირს გასაგები არ მას თქვენც მინდა იგივე კითხოთ აი ეს გამოწვევები რაც კონდა ყიფიანს ეს გამოწვევები ბუნებრივი არ რჩება ისე ხო არსად არ გამქრალა აქედან ამ გადმოსახედიდან რამდენად პერსპექტიულია ვთქვათ ტარიელ ხეჩიკაშვილისთვის ამ სფეროში შემოსვლა მოგესალმებით პირველ რიგში ესე იგი მე გავმიჯნავდი ორ მომენტს მე არ შევიდოდი ახლა სიღრმეში სიღრმისეულ ანალიზს არ დავიწყებდი ლევან ყიფიანის მოღვაწეობას თან დაკავშირებით ნუ იმიტომ რომ თუნდაც იმიტომ რომ ლევანი არის უკვე ასე ვთქვათ ეს განვლილი ეტაპია, გადადგა კაცი, ეხლა მოვიდა სხვა ხელმძღვანელი, ნუ ჯერ არ მოსულა, მაგრამ დიდი ალბათობით დაამტკიცებს, წარადგენს პრეზიდენტი და დაამტკიცებს მერე პარლამენტი. Და ეს სიმართლე გითხრათ, ეხლა ფეხბურთის ფედერაციიდან ისე როგორც ნებისმიერი სხვა მინისტრის შემთხვევაში, მხოლოდ პოზიტიური სიგნალი იქნება მიცემული. ფედერაცია მზად იქნება იმუშაოს ნებისმიერ მინისტრთან და ამ შემთხვევაში ტარიელ ხეჩიკაშვილის ფიგურა ცხადია ვერ იქნება გამონაკლისი პირიქით. საფეხბურთო სფეროდან სფეროში მომუშავე კაცია, საკმაოდ წარმატებული პროექტები ჰქონდა. ტარიელს საფეხბურთო კლუბი საბურთალო ყავს ხედველობაში ბუნებრივია და აქედან გამომდინარე მე მხოლოდ პოზიტივს დავინახავდი ამაში. ყოველ შემთხვევაში შემიძლია სრული პასუხისგებლობით თქვა, რომ ფედერაციის მხრიდანაც და თავად ჩვენი გაზეთის მხრიდანაც ხადია ამას პროგრამა. არამედ აი რომ თავისთავად ის რომ მოდის ფეხბურთის ფედერაციაში პრეზიდენტის არჩევნები ეს ნიშნავს იმას, რომ ფედერაციის და სახელმწიფოს პოზიციები შეიძლება არ იყოს ამ საკითხში, მაგალითად, კანდიდატთან დაკავშირებით ერთიანი. ეს ხომ არ ქმნის თავისთავად უკვე ფონს დაპირისპირებისთვის? არ ვიცი, რა გითხრათ. ახო რა ხდება ეხლა ჩვენ უნდა გავიმიჯნოთ სახელმწიფო და სახელმწიფო ჩინოვნიკი. რა სახელმწიფო არ შეიძლება უწოდოთ იმ პირს, რომელიც წარმოადგენს ამა თუ იმ დროს ხელისუფლებას. ესე იგი, დღეს შეიძლება ტარიელ ხეჩიკაშვილი იყოს სახელმწიფო. ამ შემთხვევაში ხო შეიძლება ზვიად სიჭინავა იყოს და ზეგ თქვენ იყოთ, ხო? ანუ სახელმწიფოს ექნება სხვა პოზიცია რას ნიშნავს? თქვენ გულისხმობთ ალბათ, რომ სახელისუფლებო. მოდი ასე ვთქვათ, აი გავამარტივებ ძალიან. მაგალითად აქ იჯდა საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელი, რომელმაც თქვა, რომ ფედერაციის ეს ხელმძღვანელობა, რომელიც ახლა არის არა ლეგიტიმური და იქ არჩევნების თარიღთან დაკავშირებით იყო ლაპარაკი. არ არიან დიდი სიმპათიით განწყობილი, ასე ვთქვათ, საპარლამენტო კომიტეტის უმრავლესობაში ფეხბურთის ფედერაციის მიმართ. შესაბამისად შეიძლება ეს ყველაფერი თანხვედრაში მოვიდეს, ასე ვთქვათ, აღმასრულებელ ხელისუფლებასთანაც და ვახო შენ პირდი ხელისუფლებას უკითხავს და ამის ხელისუფლებას ყავდეს თავის კანდიდატი, თავისთვის სასურველი კანდიდატი ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის პოსტზე. კიდევ აბა თქვი რას ფიქრობ? ხელისუფლებას იყო და იქნება, რატო იყოს? მე არ ამგონია რომ ხელისუფლებას ყავდეს თავისი კანდიდატი, ეს იქნება აი რა ფორმით უნდა ყავდეთ რა, მოდით ამაზე შევთანხმდეთ, ჯერ მოდით ამაზე ვიმსჯელოთ. აი რას ნიშნავს ხელისუფლებას? თქვენ ფიქრობთ რომ პირდაპირ ან არაპირდაპირი ჩარევა სახელმწიფოს მხრიდან ეს არის ჩვეულებრივი და მოსალოდნელი მომენტი? მე არ ველოდები მაგალითად. ჩვენ ხო თქვენ არ გახსოვთ მსგავსი შემთხვევები? კი, რასაკურველია, მაგრამ ჩვენ არ ვართ პოზიტივზე. ჩვენ ვართ პოზიტივზე ორიენტირებული, სულაც არ გვაქვს. მაგრამ რეალობის მიხედვით თუ ვიმსჯელებთ, თქვენ ესე იგი რეალურად მიგაჩნიათ რომ არა, მე მიმაჩნია, მე შემიძლია გამიჩნდეს მხოლოდ შეკითხვა ამ შემთხვევაში და ეს შეკითხვა დავსვა. როდესაც საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელი ამბობს, რომ ფეხბურთის ფედერაციის დღევანდელი ხელმძღვანელობა არის არალეგიტიმური და აქვს თავისი განწყობები დღევანდელი ხელმძღვანელობის მიმართ და ამ ხელმძღვანელობიდან ერთ-ერთი აპირებს გახდეს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი, ასე ჩემს რომელი
Reva Zarvelaze, sa Xurvili, ca te-ai spus, mi-am picat. Reva Zarvelaze, sa Xurvili, ca te-ai spus, federalist prezident. Isi Kneba Tuara, sa Xurvili, candidat, e heli suplebist. Be tulirom droa, dam tarde, sa cartuelul și izdroa, BMS, mislim, sa asoci, i-o amis precedenti, i-o tanare, erti, dar ori, ma gram, i-o nimo vida izdroa, rob dam tarde, საერთოდ ვინმე გაუჩნდეს იმის სურვილი, რომ ჩაერიოს იქნება ის ხელისუფლების წარმომადგენელი თუ არ იქნება. რა გაფიქრებინებთ იმას, რომ ეს დრო მოვიდა? Მე ვფიქრობ მოვიდა, იმიტომ რომ თქვენ ხო წარმოგიდგენთ UEFA და რა რეაქცია იქნება, იქნება ეს თუ კი ეს იქნება პირდაპირი ჩარევა. Თუნდაც არა პირდაპირი ჩარევის შემთხვევაში ფეხბურთი დააზარალდება. Თქვენ როგორ გონიათ, ეხა ეს შეუმჩნევლად ჩაივლის? Tu care așa cu roile vin mesurile care ne bate. Zarat ges candidatura, se serti tema arriva. Magram tu care să chemți pe ceareva. Rar vici ra metodebi. Te sunt cu scuva tema. Esaris, alia problemuri. Mer absurd, dar agat sistem. Ne sa zi șem cu vași cearia. Mod, ert interus gau să ne vrom elți lelo și conda goca gabășul tare. Cioen pe urci vezeb sa in medu partener. Sunt ceri ahal ca si mod zemnes mi rezuiat si cine au armicus. Pentru pe urci marla cer deba sa hem si pus marla cer deba pe urci sa in medu partener. Nu, es rați ho, ho, la mici tehla magasatul de ho. Da, ma lua, ihora, sa hem si pe cearia, mosna Jordania, mere. Mustna Ahlkaci, da, pirul și întoarce Ahlkaci, mă gândeam, eu reușeam întoarce, cine e zveci, cine e un tauri, am și întoarce. Magi, principiul și rogor, ce înseamnă sportul, imi dă dumnișnul, oni molina, dar am arătat sportul, saheuba, sahenci pe politică, scut, hitat, sari, sa interesu, da, mie mi-e smis sahenci pe sirom, interesi arseus, e scargit sa interesi arseus, mare, čareba, rogor, muhteba, reformi, te sari, sva sagit. Ara, ce e tu zarsi raivo, arseus, tu ara sa puzueli, rum, probleme bi shek magalitat sportis minis shesadzlua tu ara sheknas problemebi federatsiebta. Chem nakhdonis sakhs federatsiis zarmomadgeneli romelis gadadgomis shemdeg martalia gadadgomis shemdeg upro ghiat saobrobne ro uqmaqopilo iqnen bevri sakitqit. Nu magalitat Saakashvilis dros 13 maisi mukhta da veramin veraperi reagireba ver moaghtina esets kargad vitsit es qolaze utifari chareva fegmurtis sakmeshi. Es is chareva iqo tsudi kho takhteba. Ara saerto chareva arseus or magit dafinansebis chareva programis migeba da mesame ქვენ არის არჩევნებში ჩარევა. Არა, მაგაზე არ მას ვინ კამათობს. ჩარევა არის. ჩვენ გვაქვს მოლოდინი. თანხდებით იმაზე, რომ ეს ჩარევა აღარ გვინდა, უნდა დამთავრდეს სეთქილდა საქმე. Არა, მაგას შეთანხმება არც საჭირო. ჩარევა არ შეიძლება. Მეც ეს მოლოდინი მაქვს, რომ არ იქნება ეს ჩარევა. Არა თუ პირდაპირ იგზით, არამედ რაღაცა არაპირდაპირ იგზით და ნებისმიერ შემთხვევაში ეს ჩარევა რომ ნეგატივია, ამაზე ხო თანხდებით. ბუნებრივია. უნდა მორჩეს დამთავრდეს ეს ჩარევა. ხო, უნდა იყოს შედგეს. Მე არც ამაქვს მოლოდინი რომ იქნება ეს. გასაგებია, მე მინდა. Უნდა იყოს ობიექტური არჩევანის საშუალება. გასაკვირველია, ამაზე როგორ შეიძლება. ის საშუალება მაშინ არ იყო. Იყო მხოლოდ ერთი კანდიდატი, რაც არ იძლეოდა ობიექტურად ფეხბურთის საუკეთესო მენეჯერის წარმოჩენის საშუალებას. გასაგებია, მე რა მოგცემთ კიდევ სიტყვას გიორგი ჭიაბრიშვილს მინდა დაუსვა შეკითხვა. გიორგი, გესმით ჩემი ხო? კი, გესმის. Საინტერესოა თქვენ რა მოლოდინი გაქვთ ტარილ ხეჩიკაშვილის თუ კი ის გახდება მინისტრი მინისტრობის მინისტრობიდან ლაპარაკია ბუნებრივია თქვენ შემთხვევაში ფეხბურთზე რა უნდა გააკეთოს მინისტრმა იმისთვის რომ ფეხბურთში იყოს ასე ვთქვათ წინსვლა Pirul este mugesalmebit, e rasueli, batonitari, izgan, pirul este batonitari, izgan, martu pehburci, arueli, tu ești dampit, stada, gitar, gibar, gost, sportis, ministri, ai amdeni, hani, rasat, suismen. Თქვენგან რო არის ამდენი დაპირისპირება, ამდენი ფედერაცია დაპირისპირებული იყო მინისტან, შიგნით ერთმანეთში დაპირისპირებები. Ეს ყველაფერი მას აქვს ძალიან დიდი ნიჭი და უნარი ორგანიზების და იდეის გარშემო ხალხის გაერთიანების. Მე ვფიქრობ როგორც ფეხბურთში, ასევე სხვა სფეროებში არის ყველაზე დიდი პრობლემა, თუ ის მეტი წილი საზოგადოებიდან მიდის იმაზე მსჯელობა, თუ ვინ იქნება მართველი, ვინ იქნება პრეზიდენტი, ვინ იქნება მინისტრი. Იმაზე არ არის მსჯელობა, თუ ვინ რას აკეთებს, ვის რა პროგრამა აქვს, რითი მოდიან. Ხალხმა ხომ უნდა მაგალითად რამოდენიმე წელი იყო ერთი სიტყვაზე ნებისმიერი ფედერაციის პრეზიდენტი იმუშავა, ანალიზი ხდება თუ რა შედეგს მიაღწია, რომ მოვიდა, რა პროგრამით მოვიდა, რა დაიდო, იქიდან რა გაკეთდა, რა ვერ გაკეთდა. Თავარი არის სულ ამ დაპირისპირებაზე მიდის ლაპარაკი, სულ როგორ იქნება ესა თუ ის პიროვნული უფრო არის აქ, ვიდრე მთლიანად ზოგადად საქმისადმი საქმეზე ფიქრი. იმიტომ რომ მე მგონია, რომ ამაზე ლაპარაკი თუ ვინ იქნება ფედერაციის პრეზიდენტი, იმაზე მეტად მნიშვნელოვანია, ვინ რა
programas dadeps. Vin rasa pierz, riscul este mai mare. Georgi, tu ai naxenet pirovnuli factore. Ai asta pirispire baz bune brevi ademne bitual curs deputate psa da ministr șorist. Tu ai namis mihmat pirovnul factore psa da udit. Mă opicru, pro, ra iho, am aze, zalina tulia, ce am tu slapara, ce am vitro, mi-ar ții parlament și uzivar, arțic, sa ministru și uzivar, ministru, ai tat, mi-ar ții nobatul, dar el, heci ca șos, ma se uzlia, idevert helvizahi, ma se aux nici, ro, ipo, sadamia nepsi, ta debiti, ipo, sadamia nepsi, istura, ertia neps, tara istura, ops. Amatuim pironibas. Da, masa aux ovotis, mizan da sa hulia da mi-a nia, da masa znicih, mertis gane auxu, ca aertianus i miznis garșemo. Da, masa tu mieceima, șansiro, tavisi ideebi gane horcilos, mi-ar maxus, mizgan ca amotrebuli ideea, mi-ar megovrob da arvicno baton darius, arce erticeli, arce didihnis urti ertobagog, mi-ar maxus, mizi, schorobis aiam ganolobaši, arce ertat, poart, rasat vicno pro daiecko srame proiect. Programa de izbolom de armie conus. Radkma unda, gurcit gomacir deba im halhis, minsat sma, mins doba gamo uchada, tam eu picro pro batonitarieli am olapis. Asta e bine, chidev dagi brunde bicota, hanshi merab. Pe urger mă uis mine, tam drepsi situa, consolidația, gansa cu trebit mașem de krat ripiani gadadga, șira taxereberu, mahalma ministrma, unda muachtinos, no muacherhos. Consolidația. Magram rodesat, tlianat sportci, sahelcepos da finanseba, șemoi pargleba, samuz da ati milionit, dar is beuri federacija, ari sportis beuri saheoba, albat es consolidația arci se adulie. Rogor unda muacherhos ministrma, aseti da finansebis piro bepsi, ca ertianos sportul samuz. Mutgenul, țar mutgenelia, magram merti magaliti minem uicano. Arcerti umaglesi ligis arcerti klubis maisuri ise ar aris reklamebit gadaçedili rogorc pirveli ligis saburtalos maisuri es uko metqoleps chemtvis imaze rom am mas gaachnia sponsorobis mozidvis unari da mati darzmnebis magra mertia biznesi da meure sakhmtsipo mitsems ki mas sashoalebas ise imokmendos rogorc surs ik uamravi dineba da gmertma uqis ra moxteva mara erti vitsi ra adamiani romelmats tavis sakmianoba 03 დაიწყო და პორშეში გადაჭდა, წარმატებულია თავის თავად და მე მგონია აი რა პროექტებიც სხვათა შორის ითქვა რა. გიორგი ასანძის ამბავი, რომელიც მაშინ ოლიმპიურ ჩემპიონი იყო მე-3 ადგილოსანი ბრინჯაოს და სწორედ არელის დაწყებული პროგრამა გახდა იმის საფუძველი, რაც მე გააკეთეს კომპანია ყაზბეგმა, ვადრი პატარკაციშვილმა. Ანუ ეს იყო ერთი პიროვნული და სპონსორების მომენტი რომ 4 წლით გავყვების სპორტსმენს. Იმ 4 წლის განმავლობაში რა წარმატებასაც აღწევდა იმის შესაბამისად თქვა რაღაცებს ფინანსური მხარდაჭერა ქონდა პლუს ყოველთვიური ხელფასი ქონდა დანიშნული. Თუ გაიხსენებთ სწორედ ასე გააკეთა შემდეგ რამდენიმე სპორტსმენის 2 თუ 3 შემთხვევაში კომპანია ყაზბეგის პრეზიდენტმა ბატონმა გოგითოფაძემ და შემდეგ უკვე მთლიანად ოლიმპიური კანდიდატების თუ წევრების შემთხვევაში ბადრი პატარკაჭიშვილმა. Ეს ხო სტიმული და სხვათა შორის მე ძალიან კარგად მახსოვს რომ ეს ადამიანი სწორედ ამის პროვოცირებასაც ცდილობდა. Ai me micir simis ehla rai ikra mohteba ghmertma uqis ra. Me ubravd minda visuro rom tu dainishneba tsarmatebuli igos mi amis didi suruli maqs isev rogorc nebismer sva kandidatze imtoro chven vints ar unda igos ra khelisuflebashi ginda soplis meurneobis kulturis tu araqs es is adamiani am kveqanas emsakhureba da me mjera ertis ra წარმატებული იქნება თუ წარუმატებელი ის ადამიანი დარეელ დარწმუნებულა რომ ამ ქვეყნის სამსახურში ჩადგება სული და გული რა და მჯერა კიდეც რომ მისი საქმეანი საიდან უნდა დაიწყოს თქვა ცვლილებები ქართულ სპორტში უპირველეს ყოვლისა რა არის გასაკეთებელი იმისთვის რომ შემდეგ სხვა რაღაცებს მიეცეს ბიზგი მაგალითად ასე ვთქვა კერძო სექტორის უფრო მეტად ჩართულობას ქართულ სპორტში ხო ბიზნესის დაინტერესება სპორტით ბაზა რა არის შესაქმნელი საამისო Pirul rugși, meu picrobrom, unda daițos, Ariel Hăcicășom, a reformaze am structură. Ai razgulis, hopses reforma. Tavat sa ministros reformire bazea la paragitu, upropartog a gebit. Upropartog a gebit, me isevda ubrunde, bicem snat comsrom. Unda gamoca tot auțilebat prioritatea. Da, ai amaze unda agos, șemdec, misim ușa obis specifica
Хечкашвили. Кибатон, ай приоритетებში разгулис, მოდი, ჩამოგვითვალეთ. Ай ძალიან კონკრეტული საკითხები ალბათ, ხო, ამის უკან და რა ზუსტად. Ай ამ საკითხის ასე დასმა მას შემდეგ გახდა ჩემთვის აუცილებელი, რაც ჭადრაკის ფედერაციას ისევ აი 98 მილიონზე ვსაუბრობ. Ეს არის absolutorat უპასუხისმგებლო საქციელი სპორტის სამინისტროს მხრიდან. Ასეთი რამ არ უნდა გამეორდეს. Ტარილ ხეჩიკაშვილს ჩვენ საუბრობდით, აქ საუბრობდნენ ჩემი კოლეგები, ყველა ვიცით რომ ეკუთვნის საფეხბურთო კლუბი საბურთალო. Მე გარკვეულწილად მაქვს როგორც მშობელს ამ სკოლასთან შეღება უკვე მრავალი წელია და ვხედავ თუ როგორ პროგრესირებს. Ეს არ არის ევროპული სტანდარტის საფეხბურთო სკოლა ჯერ, მაგრამ თვალშისაცემია ის თუ როგორ ეტაპობრივად ანვითარებს ეს ადამიანი ამ ბრენდს, ესე ვთქვათ. საბურთალოს წარმომადგენლებს, მათ შორის ჩემთან რადიო ჯაკოში ბევრჯერ გამოუთქვამთ პრეტენზია იგივე 16 გუნდიან ჩემპიონატთან დაკავშირებით, იგივე მსაჯების არაკვალიფიციურობასთან დაკავშირებით, იგივე პირველ ლიგაში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით და მე ხა მივდივარ იმ თემამდე, რომ მთლად კარგი ურთიერთობა როგორც სტრუქტურასთან, ფეხბურთის ფედერაციასთან, ტარიალ ხეჩიკაშვილს სავარაუდოდ არ უნდა ჰქონდეს. Არა, ხშირად გამოთქვამდა ხოლმე. Კი ბატონო, მისი მხრიდანაც ძალიან ბევრჯერ მოგვისმენია ეს კრიტიკა. Ну, სპორტის მინისტრის რანგში მე იმედი მაქვს, რომ ამ პირად უკვე როგორც კლუბის მეპატრონის წენებს უკან გადადებს და გარკვეულ ანუ სხვა სახეს მიიღებს ეს ურთიერთობა. ხო, ალბათ უფრო საქმიანი სახე ექნება. Армасац მოусმინო. ძალიან საკვანძო იყო, ახო რაც აი საკვანძო ფრაზა იხმარა, ახლა დავეთახვები. Ჩემი სათქმელი თქვა რა პრინციპში რაც ის თქვას მინდოდა ხა ერთია, როდესაც ჩვენ ხარ ოპონირებაში როგორც კერძო კლუბის აი პატრონე, კერძო კლუბის მფლობელი და სრულიად სხვა არის განსხვავებული მომენტია, განსხვავებული მოცემულობა, როდესაც ჩვენ ხარ სპორტის მინისტრი და უკვე შენ აბსოლუტურად სხვა პასუხისგებლობით მოგიწევს, ბუნებრივია საუბარი იგივე ფეხბურთის ფედერაციასთან და რომელთანაც ჩვენ ოპონირებაში იყავი. Მე ვიცნობ ტარიალ ხეჩიკაშვილს როგორც ადამიანებთან ურთიერთობის ნიჭის მქონე ადამიანს, ანუ და ფართო დიაპაზონის მქონე ადამიანს, ამიტომ მე მაქვს ის მოლოდინები, რომ მისი ეს დამოკიდებულება ფეხბურთის ფედერაციასთან იქნება უკვე მინისტრის რანგში სრულიად განსხვავებული. Უფრო თქვენ ელოდებით, რომ მაგალითად ფეხბურთის ფედერაციას გაიზდება და ფინანსები. ფეხბურთის ფედერაცია არ სითხოს თავისთვის. გასაგებია, ფეხბურთს გულის ზოგადად სპორტის სახეობა. ეხა კონკრეტულად ეს ეხა წლის შუა პერიოდში მით უმეტეს, როდესაც გასაგებია, როგორ ამთავრდება ბიუჯეტი, ეხლა არ ფინანსდება, ხო? სწორედ ამას გულის ხო? ხო, აი მე სანამ ვიდრე ესე იქნება, ვახო, ეხა ჩვენ ამაზე ეხა ამაზე თუ ვერ მოურიგდებით, ვერაფერზე ვერ შეთანხმდებით რა. ვიდრე ეს იქნება, რომ აი ეს თუ იქნება, ის ფული იქნება. მაგრამ თქვენს ხსმენიათ, მეც ვსმენ. ყველა ვიცით, რომ არის მოსაზრება, რომ ვიდრე არის ის ხერხვა, რომელიც არის არ გამიგია. მე ეხლა აღარ მინდა დაუბრუნდე წარსულს, გამიგია. ჩვენ ყველას გახსოვს ის გამონათქვამი, რომ ესე იგი გააჩინა ვინ იქნება ფეხბურთის ფედერაცია. ანუ ეს უნდა დაივიწყოს რა და მე არ მჯერა, რომ ტარიელი ამას შეხედავს სხვა თვალით. არ ვიცი, ნახოთ, მე არ მაქვს ეს მოლოდინები, ძალიან პოზიტიური, ძალიან ესეთი გულშემატკივრო, ბუნებრივია, იმიტომ რომ ნებისმიერ ჩვენგანის. კარგი, და აი ამაზეც მინდა გითხოთ, აი კონსოლიდაციის თემას გარკვეულწილად ამასაც გულისხმობდა ჩემი შეკითხვა, მაგრამ როდესაც არის როდესაც არ არის ქართულ სპორტში ბევრი ფული და არის სპორტის ბევრი სახეობა და ბევრი ფედერაცია, როგორ უნდა მოახერხოს მინისტრმა, რომ ეს ურთიერთობები დაალაგოს? პრიორიტეტები უნდა დაალაგდეს სპორტის სახეობების მიხედვით. ჩვენ ველოსიპედს რა გამოვიგებთ? ოლიმპიური სახეობები პირველ რიგში ალბათ და ტრადიციული სახეობები, ისეთი როგორც არის რაგბი, კალათბურთი და სხვა არაოლიმპიური სახეობები, იგივე ჭადრაკი ხა. მოიქნება. გუშინ საუბრობდით ამ თემაზე, მაგალითად გამოითქვა მოსაზრება ამ სტუდიაში, რომ მოდი შედეგების მიხედვით ვიმსჯელოთ. ბევრი იყოს, რომ აი შედეგი ჭადრაკში მსოფლიო ჩემპიონები გახდნენ. ეს არ არის პრინციპი? რა თქმა უნდა, ეხა ეს არის ერთი, ეს არის
მსჯელობის საგანი, იგივე თქვათ სოსო ჯაჭვიანი, რომელიც წლების განმავლობაში წარმოადგენდა მაგალითისთვის ვამბობ, არაოლიმპიურ სახეობას, ეს იყო კლავჭედი, მაგრამ ჰქონდა უზარმაზარი მიღწევები ამ სახეობებში, დაფინანსება იყო მწირი. აი სწორედ თქვენ პრიორიტეტს ახსენებთ როგორც გამაერთიანებელ ფაქტორს, მაგრამ შეიძლება სწორედ ეს გახდეს განხეთქილების საკითხი. გასაკვირველი. ამიტომ აი ეს არის აუცილებლად. ეს ყოველთვის ესე იქნება, მე რა ვიდრე არ შევთანხმდებით ამ პრიორიტეტების პრინციპებზე. Ეს უნდა შევთანხმდეთ უყველა ერთად, ეს არ არის ორი სამი კაცი. არც ერთი მინისტრის გადასაწყვეტი და როდესაც აქ ვლაპარაკობთ, აქ ბევრი კარგი თქვა არიელზე და უერთდები ამ საერთო პათოსს და აი როდესაც ვლაპარაკობთ მის კარგთვისებებზე დადებითვისებებზე, სწორედ ის არის. ალბათ ის რომ მას მოახერხოს და შეაჯეროს ყველა ამ ბევრი ადამიანის აზრი და მიიღოს რაღაცა ერთი საერთო გადაწყვეტილება. კი ბატონო და გიორგი ჭიაბრიშვილსაც მინდა ვკითხო, დასასრულისკენ მიდის ჩვენი გადაცემა და მასაც მინდა ვკითხო. აი ამ ჩვენ შევეხეთ კიდეც და თქვენ სასაც მოვისმენთ, რამდენად პერსპექტიულად გესახებათ, ასე ვთქვათ, გარკვეული კონსოლიდაციის და ერთიანობის მიღწევა ქართულ სპორტში, როცა ამდენი სხვადასხვა ინტერესი და დაპირისპირება და ქვედა დინება. მე თქვი კიდევაც აქ მთავარი ამ სფერო ყველანაირ ამ სპორტის სფეროში არის ერთი მთავარი არის გაერთიანდეს ყველა შედეგის გარშემო, მე არ იქნება ამდენი ინტრიგა, ალბათ ბევრი დრო აქვთ და ნაკლები ამოცანები აქვთ დასახული და რჩებათ დრო აი ამ ქვედა დინებისთვის, ჯობია ყველა გაერთიანდეს თუ როგორ მივახციოთ შედეგს. მეორე მინდა ვთქვა ბატონ დარიელზე და ფედერაციის ურთიერთობაზე, რატომღაც კრიტიკა და დაპირისპირება ეშლება ძალიან ბევრ ადამიანს ერთმანეთში, იმიტომ რომ კრიტიკა აუცილებელია. ის კრიტიკა იყო ბატონი ტარიელის მხრიდან, რაც იყო მოუწესრიგებელი და რამაც ფეხბურთი ამ ვითარებამდე მიიყვანა. ეს კრიტიკა დაპირისპირებაში მართლმა ორგანომ კი არ უნდა გადაზარდოს, უნდა მიიღოს ეს კრიტიკა, როცა საფუძვლიანია. თუ არ არის საფუძვლიანი, ისიც უნდა ითქვას და დაესვას წერტილი. და საფუძვლიანი კრიტიკა აფხიზლებს ადამიანს, მაგრამ მე არ მახსოვს ბატონი ტარიელის ეს კრიტიკა არ გადასულიყო მეორე მხრიდან დაპირისპირება არ დაერქვათ და რამე გამოსწორებულიყო და ამიტომ მე მაინც გონია ეს დაპირისპირებაში არასდროს არ ყოფილა ბატონი ტარიელი, როდესაც რაღაც განცხადებას აკეთებდა ის ყოველთვის ფეხბურთიდან გამომდინარე იცოდა. აი დღეს ფეხბურთის ფედერაციასა და თუ კი ბატონი ტარიელ ხეჩიკაშვილი გახდება სპორტის მინისტრი, ამ ორ ასე ვთქვათ ორგანიზაციას შორის ნორმალური კონსტრუქციული ურთიერთობის პერსპექტივას ხედავთ თქვენ? როგორც სხვა ნებისმიერ დანარჩენ ფედერაციებთან, იმიტომ რომ ბატონი ტარიელი იქ თუ მივა, იქ მივა საქმის გასაკეთებლად და ნამდვილად არ ექნება, არც არასდროს არ ქონია არც ინტერესი, არც პირად დაპირისპირება საქმეზე წინ არასდროს არ დაუყენებია და მე ვფიქრობ, ყველა ესე უნდა მიუდეს ის ფედერაციის პრეზიდენტები სხვადასხვა სფეროში გინდა ფეხბურთის და საქმის კეთებისკენ გაერთიანდნენ და ბევრად უფრო ნაყოფიერი იქნება და ჩვენც გვეშველება ალბათ და ამდენი ადამიანი, რომლისთვისაც სპორტი და განსაკუთრებულად ფეხბურთი საქართველოში არის, ერთგვარად ჩვენ შეგვიძლია სიხარული მივანიჭოთ ერს და ბევრი სფერო არაა, რაც ერთ სიხარულს მიანიჭებს, ამიტომ ჯობია გადავდოთ ყველაფერი ეს და მე გონია კი არა და ნამდვილად ვიცი, რომ არანაირი დაპირისპირება არ იქნება და იმუშავებს ბატონი ტარიელი კეთილ დღეობისთვის, ქვეყნისთვის, ხალხისთვის და წარმატებული რო იყოს თავისი მუშაობას და სპორტი მთლიანად. გასაგებია. დიახ, ყველას მოგცემ სიტყვა რეზიუმეს გასაკეთებლად ჩვენი საუბრის. გისმენთ? ხო, ესე იგი, ახლოვდება ეხლა სუპერ თასი, ეხლა არის ძალიან კარგი სიტყვა თქვა გიორგიმ. ერთ ნაწილში არ ვეთანხმები, რომ ეს იყო კრიტიკა და ეს არ გაითვალისწინეს, მაგრამ ხა აღარ შევალ რა იმაში რა ხა პოლემიკაში. ერთი რასაც მივესალმებ ის, რომ გიორგი ადასტურებს, რომ და არა მაქვს საფუძველი ამაში ეჭვი შევიტანო, რომ ტარიელის დაწყობა იქნება ფეხბურთის ფედერაციის მიმართ, ისე როგორც ყველა სხვა ფედერაციის მიმართ, უაღრესად კონსტრუქციული და დაფუძნებული საქმეზე. მით უმეტეს, რომ ეხლა ახლოვდება ჩვენი წლის უმნიშვნელოვანესი სპორტული მოვლენა, უნდა შევთანხმდეთ, რომ ეს არის სუპერთასი, რომლისთვისაც ყველა გამალებული ემზადება, ის არის საქალაქო სამსახურების სპორტის სამინისტროც არის ჩაბული, სტადიონი, ფეხბურთის ფედერაცია, ჩვენი კოლეგა არის ლაშა ამ საორგანიზაციო ჯგუფის ხელმძღვანელი და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ აი ახლა ეს პატარა ცვლილება მინისტრის არ არის აი შეფეხებას გასაგებია. მოდი შევაჯამოთ ნანა და ბოლოს მე რომ მოგცემ. ძალიან მნიშვნელოვანი სფეროა სპორტი ჩვენს ქვეყანაში. დამიჯერეთ, თუ სპორტული მიღწევები გვექნებოდა სპორტი წინ წავა, დოლარის კურსი არ იქნება ისეთი მწვავე პრობლემა. ბოლოს რაც შეეხება ტარიალ ხეჩიკაშვილს
მე მინდა ჩემი კეთილგანწყობა დავაფიქსირო ამ კანდიდატურის მისამართი. Ჩვენ გვაქვს კარგი პროდუქტი, ესე ვთქვათ, ყავს, ну, მისი საქმიდან გამომდინარე ჩანს, რომ ის არის ძალიან კარგი მენეჯერი და პლუს უყვარს სპორტი და ახლოს არის სპორტთან. Ეს არის ორი ისეთი პლუსი, რომელიც მე ვთვლი, რომ რომელმაც უნდა გახადოს მისი მოღვაწეობა წარმატებული. გასაგებია, მე რაბდა უნდა დავასრულოთ გადაცემა. ესე იგი, 2007 წელი მინდა ისევ გავხსენო, როდესაც ნოდარ ახალკაცთან, რასაც ქვია, დაპირისპირებული იყო და სწორედ მაშინ აღადგინა მან ფოლსვაგენის თასი, საქართველოს სუპერთასი და მან აღადგინა საერთოდ სუპერთასი, ეს ერთ ფაქტორი. Da, მეორე, დღევანდელ ფედერაციასაც რაც ვიცი, ძალიან ბევრჯერ შესთავაზა ძალიან საინტერესო პროექტი. Ანუ ეს კამათი თუ დაპირისპირება არ ნიშნავს იმას, რომ ის პიროვნულიდან რო არ გამოდიოდა და მე ესე დავინახე. Ის ფეხბურთზე ფიქრობდა და არა პიროვნებებთან ურთიერთობაზე და მესამე, მარგველაშვილის ერთკვირიანი ახირება პატარა ბავშვის დამოკიდებულებას გავს, იმიტომ რომ რა არმაზის თქმის არ იყოს სუპერთასია, ეს რა ქვია, და ოლიმპიური ფესტივალი რა და ეს ერთი კვირა იმას ნიშნავს, რომ მე ვარსებობ და ვარ პრეზიდენტი. გავიგეთ, რომ ხარ პრეზიდენტი, არა. მე რა დროს დაამტკიცე რა. Გასაგებია, მაგრამ სპორტზე ვსაუბრობ ძირითადად და სპორტის პოლიტიკაზე. Არა, გაზ პოლიტიკაზე არ ვამბობ, რაღაც სასაცილო იყო. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში სტუმრობისთვის, გიორგი ჭიაბრიშვილს, მერაბ მამულაშვილს, ნანა ჩოკორაიას და არმას მეტრეველს მადლობთ და მე გემშვიდობებით ორ შაბათამდე, ჩვენ ორ შაბათში ხვდებით ერთმანეთს ამ ეთერში.